და გამშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია ჰარვარდის უნივერსიტეტის მკვლევარებმა ბიოინჟინერიის გამოყენებით ხელოვნური მედუზა შექმნეს, რომელსაც სილიკონის გარსი და თაგვის გული აქვს. ინოვაციურ ქნილებას მედუზოიდი დაარქვეს და ელექტროშოკის დახმარებით მლაშე წყალში მოათავსეს. ელექტრონული იმპულსი მედუზის მოძრაობის სტიმულირებას 1 საათის განმავლობაში უზრუნველყოფს. მკვლევარების აზრით ბიოლოგიურ მასალებთან მსგავსი მუშაობა მომავლის კვლევის საფუძველია, რომლის გამოყენებით ადამიანის ორგანოების გადანერგვა მოხდება.